ხოდა რა გერა ქუჩაში უნდა დავჯდია კანდა და უნდა მას გამოვიდ მას და მთავრობის დაპირება რო იყო ეს ზერბათიანი დაბალ პროცენტიანი სასხები თავის დავად იყო დაპირება და არ შესრულებული არაფერი არაფერი არ რო შესრულებული ხო ალბათ ასე არ ვიქნებოდი ხო არანაირი არაფერი არ სრულდება ვიზამდე შევიზამდო და არანაირი განხილვა არანაირი არაფერი არ მოსულა ჩვენამდე ანუ პარლამენტარებს დაკვირდნენ რა? კი, დეპუტატო, კი ბატონო. პარლამენტარო პირადად უსუფაშვილთან ნაძვი როგორა და დაფშნილი ეგეთ მიგდებული რა არა? ნაძვის ხე? ნაძვის ხე, დიახ, ეგერ იქედან ეგ მაცივის გვერდი და ახალ წეს ნაძვის ხე? ეს გამოსახა რა ვიცი გუშინ მერე დევიხალია მაგალის ფერები და რო არინერვულო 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 საუნდა წევიდეს სასასვლელი არსად არ აქვს იქალმა იცოდა ეგი ფულს რო ვერ ამას არ ჭირდებოდა და ვერ გადაიხდიდა და მაინცო მევიდა ბინის გულისთვის რო ამისთვის ბინა წერტია იგი საბერძნეთშია ის ვისიც ვინაც მოატყუა ეგი შარაგზაზე დარჩა სამი შვილი რძალი შვილიშვილი საუნდა წევიდეს აქანე რაფერ უნდა გაატიოს ღამე რა უნდა ქნას ნუ თქვა კერძო იპოთეკარებს რომ იცავენ კერძო იპოთეკარებს არც ბიუჯეტში ფული არ შეაქვს ეს ყველა მიცის დათო საგანძეს რომ დახვდი და უთხარი დათო მითხრა მერე თქვენ რაო თქვათო ამათ თუ გინდა უსუფაშვილმა ნებისმიერმა იცის რომ ამგეც ფული არ შეაქვს ბიუჯეტში ადვოკატი ვერა გვიყვანია ქუთაისში რომ ჩვენი უფლებები დაიცვას ეს ადვოკატები ისე არიან მორგებული ამ მევახშეებზე ეს მევახშეები უხთიან ფულს აგერ ჩვენ და რაც მიაყვენ და იმათ ინტერესების დამცველი უფრო არის სამართალი არ არსებობს სადარამა გასაშევიდან კაცი რომელიც ადვოკატია ჩვენ ჯგუფში ახლა ბევრზე აქვს ფული მიპროცენტებული ადვოკატ შეუძლია ფულიც გააპროცენტოს თქვენ რომ ჯგუფს წარმოადგენთ უკაცრა იპოთეკით დაზარალებულთან ჯგუფია შექმნილი საბუთიკი არა თვით მარკვია მობილური ჯგუფები გვაქვს შექმნილი რომ ასე დავიცვათ ხალხი ჩვენ ვიცავდით ასე მობილური ჯგუფებიდან ხალხს რამდენი ნერვიულობა გადატანილი და ორი შვილი მყავს პოლიციას ისე დაუპირისპირებები ვარ და თბილისში ისეთი განცხადებები მიკეთებია ბრიუსელში რომ მიდიოდა ირაკლი ღარიბაშვილი ორი მოხუცი თიანეთიდან ჩამოიყვანენ დაბეგვილები პოლიციამ ისე ქონდა დაბეგვილები და გავაშუქეთ ესენი მაშინ იქ და სად მიდიხართ ისეთი და პაჟარკამა და შემოიყვანეს რომ ხალხი დაეშალათ და მაშინ რომ დავშლილიყავით ორთვიანი მორატორიუმი გამოაცხადეთ განეძემ ესიც ის თელმა პარლამენტმა უშიშროებმა პროკურატურამ და ყურს არიბერტყავენ არავინ არიბერტყავს ყურს ერთი მეორეს და მეორე მესამეს მოდის ასე კლანია კარუსელია შექმნილი იმისი რომ ამის ჩარღვევა ძნელია ეს ბატონ გედევანს გაუჭირდება ხალხის გვერდი თქმა უნდა ხალხი გამოვედით მაგრამ აიყვანენ ისეთი თაღლითი კალბატონი თბილისში ნანა ქადაგიშვილი რომელაც მოტყილებით შექნა მე არა ვარ ნამდვილად მისი წევრი მაგრამ მის წევრად ვარ ჩათვლილი რადგან მოტყილებით მიატანია ჩვენი ქუთაისის ჯგუფის ხელმძღვანელს სიები და არასამთავრობო ორგანიზაცია რომელიც აი ეს ქალიანა იტრალებს აქციებს დავიწყებთ აქციებს აქცია მოგეხსენებათ თუ კი არ დაკმაყოფილდება ყველა ფორმა უნდა იხმარო რომ მოთხოვნა დააკმაყოფილოს კორექტურად კარა კვარცხესაც უთხრიშავდა ყველაფერს ეს ქალი თვითონ არაფრი დაზარალებული არ არის უბრალოდ ამ დაზარალების უბრალოდ რაც არ უნდა მითხრათ ვერ დავიჯერებ ივანიშვილი არის ახლა ალადინის ჯინი ჩამძვალი არის იმემაში სურაში და იქედან მართავს მე მირჩემნია იგი დღის სინათლეზე იყოს გამოსული და პასუხისმგებელი იყოს ამაზე მისი დანაპირები იყო ყოველივე ის რომ საბანკო სისტემით მეც მისი აქტივისტი ვიყავი ქუჩაში გამოვედი 700-800 დოლარის გადახდა როგორი იყო მე მქრე დაუდგებით მოვიყვანთ ამოვისუნთქავთ სამუშაოებს წასულების დაბრუნებას კვირდებოდა წასულების დაბრუნებას კარა ზღვა ახალგაზრდა გაიხიზნა წავიდა და ის პროფესორიც მაკლერიც მე ვახშეც ადვოკატიც და ყველაფერი ამიმაში გამრობიზოხუცი. ქუთაისში მუშაობს ასე? დიახ, უნივერსიტეტში მუშაობს, უნივერსიტეტის ლექტორია, ლექციებს კითხულობს უნივერსიტეტში. ეს რობიზოხუცილა ვარ. მე და